თუ დამღლელი დღე გქონდათ და არ იცითცად და როგორ განიტვირთოთ? თუ ზედმეტიწონა თქვენი ცხოვრების მთავარი პრობლემა გახდა და ადულად ხდებით ავად, ეს ყველაფერი შეიძლება ერთი სიტყვით მოვაგვაროთ. ფიტნესი არა მხოლოდ სხეულის ფორმის შენარჩუნებაში, არამედ სამედიცინო კუთხითაც გვეხმარება. Ქვენი პრობლემა შეიძლება ჭარბი წონა ან პირიქით ზედმეტი სიგამხრე იყოს. სხვადასხვა ტრენაჟორების საშუალებით ნებისმიერი შედეგის მიღება შეიძლება, მაგრამ მთავარი ფიტნესისა და სწორიკვების ერთმანეთთან შეთავსებაა. სასურველი ადამიანი არ იყოს მშიერი და ჭამიდან 2 საათის შემდეგ დაიწყოს ვარჯიში. ფიზიკური დატვირთვის შემდეგ ასევე 2 საათის განმავლობაში საკვებისა და სითხის მიღება არ არის სასურველი. 70% მე ეგრე მიმაჩნია, რომ ყובהს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. Me არ მაინტერესებს აქ ადამიანი რას აკეთებს, როგორ ტრენერი მე უყურებ, მე ჩემ პროგრამას ვაძლევ, ვიცი ხედავ რას აკეთებს. ჩემგან რო წავა მე რას იზავს, აი ეგ არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. ის სწორად იყובება თუ არა. ფიტნესი როგორც კარგი ფორმის შენარჩუნებაში, ასევე ჯანმრთელი ცხოვრების წესის ჩამოყალიბებაში გვეხმარება. ფიზიკური მუშაობა ადამიანის ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. სასურველი შედეგის მიღება და მისი შენარჩუნება კი მცირე დროში შეუძლებელია. კვირაში 3-ჯერ მინიმუმ უნდა ივარჯიშოს. Ne koltuz eget rekomendasyon sukedir şu kadar soru. Nadgan muhvedi da dayız be. Yuvarcı şey çoğure biz bolundu. Sana bir sulu gidiyoruz. Egi seti ramya gargep story arga unep. Sana o utsile beli. Sadece çoğure biz cesi. Çoğure mutmuvat tonus şia. Rahat. Mutmuvat rahat. Seti komare oba şehir ardun debi. Arih lebi male rahat tavariya. Böyle tıprat. Sıskılıçal sehar. Როგორც წესი, ის ადამიანები, ვინც ფიტნესით რეგულარულად არიან დაკავებულნი, არ შეუძლიათ ვარჯიშისათვის ერთბაშად თავის დანებება. მათი სხეული ისევ ფიზიკურ დატვირთვებს ითხოვს. ეს რთული საქმე შეიძლება სულ მალე თქვენი საუკეთესო მეგობარი გახდეს.